მთელი კლასი აი ფავლა ჩაგრავდა შენ ამას განიცდი და მოდიხარ და ჩემთან მეორე შენი ყავის პირველ რო გადადგინე აბიჩი და დაჟექი მის გვერდით ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრს, ბავშვთა უფლებების დაცვის დღესთან დაკავშირებით, საქართველოს ახალხო დამცველი ქალბატონ ემილიო ლომჯარია ეწვია და საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა ბავშვთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებით მოზარდ თაობასთან. ბევრი საინტერესო კითხვა იქნა დასმული და შესაბამისად საკმაოდ საინტერესო ინტერაქტივი გამოვიდა. დღევანდელი შეხვედრა უკავშირდებოდა ბავშვთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ აქტივობებს ახალხო დამცველის მხრიდან. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. ჩვენ ბავშვებთან ერთად ვისაუბრეთ ისეთ თემებზე, რაც მათ აწუხებს და რაც მათთვის აქტუალურია. პირველ რიგში ბულინგის საკითხები, ბავშვის მიმართ ძალადობის თემები, ნაადრევი ქორწინების საკითხები, ასევე სკოლებში არსებული ინფრასტრუქტურული პრობლემები და ზოგადად განათლების სისტემაში არსებული ხარვეზები. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ მოვისმენი ამდენი ჯანსაღი პოზიცია. მე ვფიქრობ, რომ ბავშვები ძალიან ნათლად ხედავენ არსებულ გამოწვევებს და მათ აქვს ძალიან სწორი და ჯანსაღი მიდგომები და თუნდაც კრიტიკა არსებულ რეალობასთან მიმართებით. ახალხო დამცველის აპარატისთვის ბავშვთა უფლებების დაცვა არის პრიორიტეტი და ჩვენ აი ამ საკითხებზე, რასაც ბავშვებთან ერთად ვისაუბრეთ, ყოველთვის ვსაუბრობთ და ვისაუბრებთ ჩვენ ანგარიშებში.